დიდება უფალი ესო ქრისტეს. დიდებულია ჩვენი უფალი. ამენ. ვინ ხედავთ ღმერთის დიდებულებას? ისეთ ყველა ადამიანი ერთნაირად არ ხედავს. საქმეებში წერია, ერთ ადგილზე სადაც ღმერთის მადლი მოქმედებდა, მოციქულება ბარნაბა გაგზავნეს და წერია, რომ ის ხედავდა ღმერთის დიდებულებას. ის ხედავდა ღმერთის მადლს, ღმერთის მადლის მოქმედებას. ყველა ადამიანს სამწუხაროდ არ აქვს ამისი უნარი. მოციქულებმა იცოდნენ, ვინ გაეგზავნათ, რომ სწორი ინფორმაცია ჩამოეტანა ღმერთის მადლის შესახებ. არ ვიცი, შეიძლება რწმენის საკითხია, ვინმე ხედავს, ვინმე ვერ ხედავს. არ ვიცი, შეიძლება მოციფულობის საკითხია, ვინმე გაიზარდა, ვინმე ჯერ კიდევ გასაზრდელია. არ ვიცი, შეიძლება გულის მდგომარეობის შედეგია, ვინმეს გული არ არის მწყობში, არეულია, სუფთა არ არის, ვინმე გაისუფთავა, მითუმეტეს ამ დღეებში ლოცვები და მარხვები ქონდა. და იცით, რომ ეს გაძლიერებული ლოცვები და მარხვები კიდევ ამ საქმეს ხელს უწყობს და ეხმარება. და შესაბამისად, ხილვადობა ღმერთის მადლისა, შეგრძნება ღმერთის თანდასწრებისა, შეგრძნება სულიწმიდის მოზიარებისა, ასეთ მდგომარეობაში უფრო იზრდება, უფრო ხილვადი ხდება, უფრო საგრძნობი ხდება და შესაბამისად უფრო მიღებადი ხდება, უფრო მისაღებია. და დღეს მე შევეცდები უფლის მადლით, დღეს როგორც იცით ზიარებაც გვაქვს, ჩვენი ეს ლოცვა-მარხვების დღეები, მესამე დღე ზიარებით ჯილდოვდება ხოლმე, იკურთხება ხოლმე. და აი ამ სიტუაციებიდან, ყველაფრიდან გამომდინარე, მე მინდა ერთი ძალიან ცნობილი ადგილი წავეკითხო, იოანეს სახარებიდან, იოანეს მე-15 თავიდან, მე-7 მერვე მუხლები. თუ ჩემში დარჩებით და ჩემი სიტყვები თქვენში დარჩებიან, რასაც კი ისურვებთ, ითხოვეთ და გექნებათ. ამით განდიდდება მამა ჩემი, თუ ბევრ ნაყობს გამოიღებთ და ჩემი მოწაფეები იქნებით. და დღევანდელი ჩემი ქადაგების სათაური იქნება დარჩი მასთან. მე არ მგონია უფრო მნიშვნელოვანი სიტყვა იყოს ქრისტიანისთვის და მითუმეტეს დღევანდელ დღეს, დღევანდელ ქრისტიანობაში, აი ამ ბოლო დროს, ბოლო ჟამს, ვიდრე დარჩენა ღმერთთან, ვიდრე დარჩენა მასთან. რა ზრო გადის ამ სხვადასხვა მრავალი ინფორმაციების, გასართობის საშუალებების, სხვადასხვა სოციალური ქსელების, სხვადასხვა გამოწვევების პირობებში, მით უფრო რთული ხდება დარჩენა მასთან. არა და რას გინდა მიაღწიო, რა გინდა კონდეს მასში დარჩენის გარეში, გარეთ, ანუ მის გარეში. რა შეიძლება ქრისტიანს კონდეს, რა შეიძლება ქრისტიანმა ღმერთის შვილმა მიიღოს მის გარეში? მე ძალიან აი უბრალო მაგალითს გეტყვით ჩემ ცხოვრებაში, რაც ამასწინათ დამემართა შემთხვევა. არ ვიცი როგორ დამემართა, მაგრამ დამემართა. ჩემი პატარები ორნი წავიყვანე
ერთად გასართობ ადგილზე სათამაშოთ. არ გავიდა რამდენიმე წუთი. და გართობის ნაცვლად ერთ-ერთი მათგანი ჩამოვარდა რაღაცა იქ ემიდან, ცხვირპირი და არტყაზის მიწაზე და დასისხლიანებული, ატირებული, გამწარებული წამოვიყვანეს სახლში. მეორემაც რა თქმა უნდა იქ გართობა შეწყვიტა, წამოვიყვანეს სახლში. არ ინერვიულოთ, ახლა კარგად არის. მაგრამ ჩაშხამდა ის დღე და ის გართობა და რო ვიფიქრე რატომ, რისთვის ასეთი რაღაც არ დამართნია, გამახსენდა. ალბათ ცხოვრებაში პირველად მოხდა ეს, ჩემ ცხოვრებაში პირველად. ისე გავედი სახლიდან, არ მილოცია. მანქანაში ისე ჩავჯექი, არ მილოცია. ეგ პარკი იყო თუ რაც იყო, ისე შევედი და ისე მიუში, არ მიმილოცია. ის კი არა, ისიც კი გაუბედე პატარა ბავშვებისთვის, თვალი მომერიდებინა და იქ ტელეფონში დავიწყე კეკვა. როგორც წესი ეს არ მახასიათებს. მე არც კი მახსოვს დღე სახლიდან ისე გავსულიყავი, რომ არ მელოცოს. ანდა თუ მაინც მოხდა რაღაცა სიჩქარის გამო, მე არ მახსოვს, რომ მანქანაში ისე ჩამჯდარიყავი, რომ არ მელოცოს. და საერთოდ მანქანით ისე ვიარო, რომ არ ვილოცო. მაგრამ არ ვიცი იმ დღეს რა მოხდა. არ ვიცი იმ დღეს რა დამემართა. არ ვიცი, შეიძლება ვიფიქრე, რომ მაინც ვიცი, მაინც შემიძლია, დიდი ვარ, პატარა ბავშვები, რამდენჯერ წამიყვანია, რამდენჯერ მომიყვანია. შევძლებ ამას. შესაძლებელიც არის, არ არის ეს ახლა დიდი ამბავი. მაგრამ ღმერთს უნდა ყველას დაგვანახოს და გვასწავლოს. მასთან დარჩენის გარეშე. მასში დარჩენის გარეშე. ისეთი რაღაცეებიც კი არ შეგვიძლია. ისეთი რაღაცეებიც კი არ გამოგვდის. ელემენტარული უსაფრთხოებაც კი არ შეგვიძლია. ღმერთს უნდა გავხადოს სრულად მასზე დამოკიდებული. თუ ჩემში დარჩებით. თუ ჩემში დარჩებით. წარმოიდგინეთ, როგორი შესაძლებლობები არის გაშლილი ადამიანისთვის. რამხელა შესაძლებლობები არის გაშლილი ადამიანისთვის, ვინც ისწავლის, ვინც ისწავლა მასში დარჩენა და ვინც ისწავლა მისი სიტყვების მასში მოთავსება. რამხელა შესაძლებლობებია. რასაც არ ითხოვთ, ილოცებთ, გეკნებათ. შეუზღუდავი შესაძლებლობები. ეს შეიძლება ეხებოდეს ყველა სფეროს, ყველა მიმართულებას. აქ შეიძლება ნებისმიერი ადამიანი ავანტყოფე ხედავდეს თავის განკურნებას. აქ შეიძლება სამსახურის უქონელი ხედავდეს თავის სამსახურს. აქ შეიძლება დასაქორწინებელი ხედავდეს თავის ბედს და თავის მომავალს. აქ შეიძლება ადამიანი თავის მსახურებაში ხედავდეს ცხებულებაში ზდას და ცხებულებაში გამრავლებას. აქ შეიძლება გასათავისუფლებელი ხედავდეს თავის გათავისუფლებას. ნებისმიერი ადამიანი შეიძლება ხედავდეს აქ თავის შანსს და თავის პასუხს. რასფეროდანაც არ უნდა იყოს ეს, სულიერი იქნება თუ მატერიალური იქნება, პირადული იქნება თუ ცხოვრებისეული იქნება, ოღონდ ეს პირობა პირობად რჩება. თუ ჩემში დარჩებით. თუ ჩემში დარჩებით. თუ ჩემში დარჩებით. და ისეთ მასში დარჩენისთვისაც თვითონ უფალმას ყველაფერი გააკეთა. ისეთ არც ერთი ჩვენთაგანი აქ არა ვართ ჩვენი ამორჩევით, ჩვენი დიდი სიბრძნით, ჩვენი შესაძლებლობების გამო. უფალმა უბრალოდ აიღო და თავისი დიდებული სულით ამოგვირჩია
და რადგან ამოგვირჩია, მან თავისი სულით მოგვიზიდა. თავისი სულით დაგვიახლოვა. თავისი სულით გაგვაგებინა, რომ იესო ქრისტე თავისი ძე არის და მან თავისი სულით აიღო და ჩაქსვა ქრისტე იესოში. მისგან ვართ მასში ჩასმული, როგორც წერია, ღმერთისგან ხარ თქვენ ქრისტეში, სიბრძნეთ, სიმართლეთ, განწმედათ. ღმერთისგან ხართ ქრისტეში. ჩვენ არა ვართ ქრისტეში ჩვენი ძალი და ჩვენი უნარებით, ჩვენი შესაძლებლობებით, ჩვენი ფინანსების გამო, ანდა ჩვენი საწოდავების გამო, ანდა ჩვენი უბრალოების გამო. ყველა ჩვენთაგანი ქრისტეში ვართ იმის გამო, რომ აიღო ღმერთმა და ჩაქსვა მასში სულიწმიდის მეშვეობით. ჩვენი მოვალეობა ის არ არის, რომ მასში ჩავსხდეთ და მასში ვიყოთ. ჩვენი მოვალეობა არის იქიდან არ გამოვიდეთ. ის ადგილი არ დავტოვოთ. ჩვენი ადგილსამყოფელი არ მივატოვოთ. რადგან მან მასში ჩაქსვა, ის თითოეულ ჩვენთაგანს ქრისტეში ვხედავს და ქრისტეში განგვიხილავს. ღმერთის თვალსაზრისით ჩვენ იესოსთან ვართ გაიგივებულები. ღმერთის თვალსაზრისით ჩვენ ქრისტესთან ერთნი ვართ. ღმერთის შეხედულებით იესო მოკვდა და ჩვენც მოკვდით ცოდვისთვის. ღმერთის თვალსაზრისით იესო აღდგა და ჩვენც აღვდგით მასთან ერთად სულით ახალი სიცოცხლისთვის. ღმერთის მხედველობით ჩვენ ქრისტეში ვართ. ეს არის ჩვენი ადგილი. ადგილი სიცოცხლის, ადგილი კურნების, ადგილი უსაფრთხოების, ადგილი კურთხევის, ადგილი წარმატების. მაგრამ კითხვა ასე ისმის. სად ვართ? ვართ ქრისტეში. უпросторат ვრჩებით ქრისტეში. ვრჩებით იქ იმ ადგილზე, სადაც ღმერთმა ჩაქსვა თავისი სულით. სად ვრჩებით? როგორ გავიგოთ სად ვრჩებით? ჩემი აზრები და ფიქრები თუნდა გავიგო სად ვრჩებით. ჩემი გადაწყვეტილებები და ჩემი არჩევნები თუნდა გავიგო სად ვრჩებით. ჩემი გრძნობები და ჩემი ემოციები თუნდა გავიგო სად ვრჩები, რადგან მე და შენ, რადგან ჩვენ მშვინვა, ჩვენი ადამიანურობა, ჩვენი მშვინვიერი ნაწილი, ჩვენი ფიქრებით, ჩვენი აზრებით, ჩვენი გრძნობებით, ჩვენი გადაწყვეტილებებით განსაზღვრავს ჩვენ ადამიანურობას. სად ვრჩები დღის განმავლობაში? სად ვრჩები? სად ხარ ახლა? აქ ქრისტეში, სახლში? სად რჩები? ქრისტეში, ფეისბუქში? სად რჩები? ქრისტეში, ტელევიზორში? სად რჩები? ქრისტეში, გართობაში? სად რჩები? ეს რიტორიკული კითხვა არის, რომელიც უნდა დაუსვა მე ჩემს საკუთარ თავს, შენ საკუთარ თავს და ჩვენ უნდა შევამოწმოთ ჩვენი თავი. ვრჩებით კი ქრისტეში? ეს არ აღგვიკვეთავს ცხოვრებას. ეს არ აღგვიკვეთავს ადამიანურ ცხოვრებას. ეს არ აღგვიკვეთავს არც ბედნიერების განცდას. ეს არ აღგვიკვეთავს არც ოჯახურ ურთიერთობებს, არც მეგობრულ ურთიერთობებს, არც ადამიანებთან ურთიერთობებს. მაგრამ ხო შეიძლება სულ ყველაფერი ეს ქრისტეში დარჩენით. ქრისტეში ცხოვრებით. ხო შეიძლება მასზე ფიქრით. მის აღდგომის ძალაზე ფიქრით. ხო შეიძლება ეს ლოცვით. ხო შეიძლება ეს ქრისტესეული ურთიერთობებით. ხო შეიძლება ეს ისე ვიცხოვრო, რომ მასზე ვიფიქრო, ისე ვიცხოვრო, რომ ვილოცო. ხო შეიძლება ისე ვიცხოვრო, რომ სულით ვიფსებოდე და თუ რაიმე სულითგან მაქრობს და მთიშავს და გამოყვარ ქრისტესგან, ხო შემიძლია ის გავთიშო? მას არა უთხრა. მომისმინეთ ყურადღებით. თუ არ ვისწავლით არას თქმას იმისთვის, რაც ხელს მიშლის დავრჩე ქრისტეში, მე უბრალოდ ვერ დავრჩები ქრისტეში. და ამით რა მოხდება? დიდ შესაძლებლობებს ვკარგავ. დიდ შესაძლებლობებს ვკარგავ. მეორე ნაწილი ამ სიტყვის არის: თუ ჩემში დარჩებით და
ჩემი სიტყვები თქვენში დარჩება. ნახეთ უფალი როგორ ორმაგად კრავს. გვბოჭავს რომ არ გავინძრეთ. რომ შეკრული ვიყოთ მისით. რომ დაცული ვიყოთ. ჩვენს გარშემო ის იყოს. ჩვენში ის იყოს. მას ისე უყვარვართ. მას ისე უნდა ჩვენი კურთხევა. მას ისე უნდა ჩვენი წარმატება. რომ მას უნდა რომ მასში დავრჩეთ. და კიდე უფრო მეტი, მისი სიტყვები ჩვენში რჩებოდეს. ამენ. გარშემორტყმული ვიყოთ მისით. ყველანაირად დაცულები ვიყოთ მისით. დიდება უფალი ესო ქრისტეს. არ ვიცი ვინმე ამაში შეიძლება კონტროლს ხედავს. ვინმე ამაში შეიძლება შებოჭვას ხედავს. ვინმე ამაში შეიძლება თავისუფლების დაკარგვას ხედავს. ვინმე ამაში შეიძლება კიდევ რაიმე უარყოფით ხედავს, მაგრამ მე ამაში ღმერთის ღვთიურ შესაძლებლობებს ვხედავ. მე ამაში ღმერთის ძალას ვხედავ. მე ამაში მის შეუზღუდავ ძალას ვხედავ. მე ამაში ხსნას ვხედავ, გადარჩენას ვხედავ, გარკვნებას ვხედავ, სულიერ თავისუფლებას ვხედავ, ცოდვისგან განშორებას ვხედავ, უწმინდურებაზე გამარჯვებას ვხედავ, ბოროტის ძლევას ვხედავ. მე ამაში ღვთიურ ზეციურ შესაძლებლობებს ვხედავ. ჰალელუია, დიდება იესოს ამისთვის. მაგრამ რაც რომ დრო გადის, რამდენადაც მე უკვირდები ადამიანები თითქოს უფრო გაუგონრები ხდებიან. შეუძლებელია მისი სიტყვა დარჩეს ჩემში. თუ არ შემიძლია მას გაუგონო. წერილი ამბობს რომ ბოლო დროს ურჩობა არ გაგონება. გაიზდება, მომრავდება სხვა მრავალ ბოროტებასთან ერთად. ვისაც უნდა რომ უფალმა მას უსმინოს, მანამ ჯერ მან უნდა უსმინოს უფალს. თუ გინდა რომ უფალმა შენი ლოცვები გაიგონოს, თუ მე მინდა რომ უფალმა ჩემი ლოცვები გაიგონოს, მანამ მე და შენ უნდა გაუგონოთ მას. რით? მისი სიტყვა დარჩეს ჩემში. მისი სიტყვა დარჩეს ჩემში. მისი სიტყვის დარჩენა ჩემში და შენში და ჩვენი გაგონება მისი სიტყვის და მისი ნათქვამის მიმართ განსაზღვრავს ჩვენ სიყვარულს ღმერთის მიმართ. მანამდე ეს ამბობდა, აქვე ახლო მახლო მე-14 მე-15 მუხლებში არის ეს ჩანაწერები. ვინც ეს ცნებებს დაიცავს და იცავს მათ, მას უყვარვარ მე. ვისაც უყვარვარ, ის ჩემს სიტყვას დაიცავს. ვისაც არ უყვარვარ, ის ჩემს სიტყვას არ იცავს. თუ ჩემს ცნებებს დაიცავთ, ჩემს სიყვარულში დარჩებით. ნახეთ, როგორია, რამდენია ჩემი სიყვარული ღმერთის მიმართ. ზუსტად იმდენია, რამდენადაც მისი სიტყვა, მისი გაგონება მაქვს. რამდენადაც შემიძლია მას გაუგონო, იმდენად შეიძლება მისი სიტყვა დარჩეს ჩემში და ის იმაზე მეტყველებს, რამდენად მიყვარს ღმერთი, არც მეტი და არც ნაკლები. როგორია ჩვენი გაგონება? როგორია ჩვენი მოსმენა? როგორია ჩვენში მისი სიტყვების დარჩენა? რამდენია? ჩემი წეღან მოყვანილი მაგალითისგან 0 იყო, მაგრამ რომ შეგვეძლოს თქვათ ადბალიანი შკალით შევაფასოთ ჩემი გაგონება როგორია? რამდენს დაუწერდი საკუთარ თავს? რამდენად ვუგონებ მას? რამდენად მისი სიტყვა რჩება ჩემში? ჩემი მასში დარჩენა და ჩემში მისი სიტყვების დარჩენა განსაზღვრავს ღვთიური შესაძლებლობების და კურთხევების უნარს ჩემს ცხოვრებაში და შეცხოვრებაში.
მიაქცია ძვირფასნო, იესოს სხვა რაიმე კრიტერიუმებით არ შეუფასებია. რა, ღმერთის დიდება? არ შეუფასებია მოწაფეობა? არ შეუფასებია ნაყოფიერება? რითაც მან ღმერთის განდიდება, ნაყოფების სიმრავლე და მოწაფეობა შეაფასა, მან შეაფასა მასში დარჩენით და მისი სიტყვების დარჩენით ასევე. ეს განსაზღვრავს ყველაფერს. რადგან ყველაფერი მისგან არის, ყველაფერი მის მიერ არის, ყველაფერი მისთვის არის, ყველაფერს ჩვენს ხორებაში ისაკეთებს თავისი დიდებული სულით, ყველაფერში დიდება და პირველობა მას უნდა კონდეს, მას უნდა მიეწეროს, მან უნდა გააკეთოს თავისი დიადი საქმე. თუ ის შენზე იქნებოდა დამოკიდებული და ჩემზე იქნებოდა დამოკიდებული, მაშინ ის არ იქნებოდა ღმერთი და არ იქნებოდა განდიდებული. ის იმიტომ არის ღმერთი და იმიტომ არის განდიდებული, რომ ყველაფერს ის თავისი სახელის გულისთვის აკეთებს, თავისი სულით. ჩვენ რაც გვჭირდება, გვჭირდება მასში დარჩენა და მისი გაგონება. არ ქონიათ მომენტები, როდესაც გრძნობთ, რომ ღმერთის სული იმდენად აღმატებულად არის თქვენში? თითქოს აი თქვენი გული, აი თქვენ დაუნებურად ისე არის შენახული სულიწმინდაში, ისე არის დაცული სულიწმინდაში, რომ გულში რაღაცა სხვა ზრახვები არ მოგდის, სხვა ფიქრები არ მოგდის. განა არ ქონიათ იმისთანა მომენტები, რომ თითქოს თქვენი გონება, თქვენი ფიქრები ისე არის დაცული, რომ ნებისმიერ არასწორ აზრზე, არასწორ ფიქრზე შენი გონება ფიზლობს და რეაგირებს ისე, რომ არ უშვებს? არ გონია ხომ ქონიათ ისეთი შემთხვევა, რომ თითქოს ლოცვა არ დაგიწყია და უკვე სულიწმინდა შენთან არის? ხომ ქონიათ იმისთანა შემთხვევა, რომ თითქოს მთელი თქვენი არსება, ყოველი სხეულის, ყოველი უჯრედი თითქოს ღმერთის სულით არის გაჟღენთილი? ხო ქონიათ იმისანა შემთხვევა და იცით, რომ ეს ღმერთია და იცით, რომ ეს ღმერთისგან არის, იმიტომ რომ სხვა დროსაც გინდათ, მაგრამ არ გამოგდით, ისე არ ხდება, და შეგიძლია უბრალოდ დასკვნა გამოიტანო, რომ ამას შენ თვითონ, შენი თავისთვის, შენი ძალით ვერ წარმოქმნი, როგორც არ უნდა გინდოდეს. მხოლოდ სურვილი და კარხხასიაზე დადგომა ამისთვის საკმარისი არ არის. ღმერთმა უნდა შექმოსოს, ღმერთმა უნდა გცხოს, ღმერთმა უნდა დაისაკუთროს შენი გული, ღმერთმა უნდა დაისაკუთროს შენი ფიქრები, ღმერთმა უნდა მოგცეს ეს ძალა, ეს ცხებულება, ეს შეწევნა, ეს განცდა, ეს სულიერი განცდები ღმერთის სიახლოვისა, ღმერთის სიყვარულისა. რისთვის არის ეს ლოცვები? ანდა რას ლოცულობთ? ანდა მაშინაც კი, როცა მასში ვრჩები და მის სიტყვა რჩება ჩვენში, რას ლოცულობთ? რისთვის ულოცულობთ? საიდან არის ეს ყველაფერი მიმართული? ამ დროს ძალიან ძნელია ხორციელ რაღაცებზე ილოცო, ამ დროს ძალიან ძნელია, რომ რაღაც წვრილმანებზე ილოცო, შეუძლებელია ილოცო და არც არის საჭირო ამ დროს რომ ილოცო, იმიტომ რომ თითქოს ყოფითი ცხოვრებები გვარდება, რადგან შენში სიცოცხლის უმაღლესი გამოხატულება არის შემოსული. უფალი იესო ქრისტე, ეს არის უმაღლესი ფორმა სიცოცხლისა, იესო ქრისტე. და როდესაც ეს უმაღლესი ფორმა სიცოცხლი შემოდის, ღვთაებრივი სიცოცხლე, ის აღმატებულია ყოველგვარ სხვა სიცოცხლის ფორმებზე, ეს ყოფიერი, მიწიერი, მუცლი საჭიროებები თუ ყოფითი საჭიროებები, და ის გვეხმარება, ის ავსებს, ის გადალახავს ყველაფერ ამას. თავარია ეს სიცოცხლის ფორმა, ეს სიცოცხლე, იესო ქრისტე, არ გაუშვათ. თავარია ლოცვის დროს ეს სულიერი განცდები დავიჭიროთ. თავარია ლოცვების დროს ჩვენი ლოცვები მიუმართოთ სულის ხემძღვანელობით, სულის წინამძღოლობით, და არა დაბლა ჩამოუწიოთ ლოცვები ჩვენი საჭიროებით, არამედ ავამაღლოთ მაღლა ეს ლოცვები, რასაც სული ითხოვს,
რისთვისაც სული შუამდგომლობს. მე მახსენდება კიდევ ერთი შემთხვევა, რომელიც უფრო ადრე იყო. მაშინ ჩვენი პირველი ვაჟი იყო სულ რამდენიმე თვის და ავად გახდა, ცუდად იყო. სიცხეები, რაღაცეები ჰქონდა და ვერ გამოდიოდა რამდენიმე დღე. ლოცულობდით რაღაცა, მაგრამ როგორც ჩანს, რაღაც სხვა ჩარევა იყო საჭირო, ექიმი თუ სხვა რამ. სიტუაცია ისეთი იყო, მაგრამ იმ დროს დედობლის ღაროდან, სადაც დავდიოდი და კლავას დავდივარ, ერთ ადამიანს ველოდებოდი თავის პატარა ბავშვთან ერთად. რაღაცა საოპერაციო იყო მისი ბავშვი და არ იცოდა სად უნდა წასულიყო და უნდა გავყოლოდი, უნდა დამეკვალიენებინა, უნდა დავხმარებოდი. და ზუსტად ისე დროს მოვიდა სახლში. ისე დროს ჩამოვიდა. როდესაც ეს ჩემი ბავშვი არის სუდად და არის ავად. მაშინ დედა ჩემი ცოცხალი იყო. ხო და ახლა ვისაც გახსოვთ, იცით როგორი ხასიათიც ჰქონდა. და რო ვაპირებდი რომ ამ ჩამოსულ სტუმრებთან ერთად წავსულიყავ და ისადე წამეყვანა ექიმთან, რო გადამიდგა კარის წინ და მეუბნება, ვერსად ვერ წახვალ, სანამ ამ შენს პატარასო არ წაიყვანო ექიმთანო. მე თქვი ახლა რა ვქნა. ჩემთვის შევედი, ვილოცე და ვიგრძენი შემსულში ესეთი ხმა. შენ წადი, ამათ მიხედე შენ სტუმრებს და შენს ბავს მე მივხედავ. და მე ვუთხარი რომ და დაი ესე მითხრა, მე თქვი ღმერთმა მეთქვი და ეს რო ვუთხარი ღმერთმა მითხრაო, მე რეკაჩერდა. მართლა წავედი ამ ადამიანებს მივხედე, სახში მოვედი და ბავში კარგად იყო, განკურნებული იყო. ისე რომ არც სამალი მიუღიათ, არც ეკიპთან არ წასულა. ჩვენი საჭიროებები კვდება ხშირად მაშინ, როდესაც ჩვენ ღმერთის საქმეს ვეკომაგებით. თუ ჩემში დარჩებით და ჩემი სიტყვები თქვენში დარჩება, რასაც არ თხოვთ, გექნებათ. ამენ. ის მოგცემთ. ჩვენი მოვალეობა არის ზვირფასნო, ვისწავლოთ მასში დარჩენა. ნახეთ რას ამბობს მოციქული პავლე ეფესელთა ეკლესიის მიმართ. ის ჯერ მიმართავს ადამიანებს, რომლებიც ისე არ იქცევიან, როგორც ისწავლეს და შემდგომ მიმართავს მორწმუნეებს, როგორ იცხოვრონ. მეოთხე თავის მეოცე მუხლიდან ის ამბობს: ხოლო თქვენ ასე არ გისწავლიათ ქრისტე, რამე თუ მოგისმენიათ იგი და მის მიერ გისწავლიათ, ვინაიდან იესოში არის ჭეშმარიტება, მიატოვეთ წინანდელი ცხოვრება ძველი კაცისა, გაფუჭებული მაცნური გულის თქმებით, და განახლდით თქვენი გონებით სულში, და შეიმოსეთ ახალ კაცად, რომელიც შექმნილია ღმერთის ამბებს სიმართლით და ჭეშმარიტების სიწმიდით. ნახეთ რას ეუბნება მოციქული ეკლესიას: ქრისტე როგორც გისწავლიათ, ისე იცხოვრეთ. ქრისტე როგორც გასწავლათ თავისი თავი, როგორ გაგაცნოთ თავისი თავი, როგორც გაუწყათ თავისი თავი, როგორც გასწავლათ თავის შესახებ, მისინების შესახებ, ისე იცხოვრეთ. ნუ გაყვებით ახალ სწავლებებს და ახალ გამოგონებებს. ნუ გაყევით ბავშვებივით, ვისაც სწავლები სხვადასხვა ფილოსოფია ირყევს და იტაცებს. იქ რაღაცა მოსაწონი მოისმინე, იქ რაღაცა მოსაწონი გაიგე, იქ რაღაცა თითქოს რაღაცა მოსაწონი იყო, თითქოს სასიამოვნო იყო, ყურს ესიამოვნა, გულს მოეწონა. მიყევი ქრისტეს სწავლებას. მიყევი სახარების სწავლებას. ისე იცხოვრე, როგორც გისწავლია, როგორც მისგან გისწავლია. უბრალოდ მასში დარჩი. ღმერთი არ აკთხოვს ყველაფერს, მაგრამ ღმერთი იმას გთხოვს, რაც გაგიხსნა, რაც გაგიცხადა, რაც გაჩვენა, რაც გასწავლა, რაც გაგაგებინა მასში დარჩი.
Dar ce mași? Da, upromete, șesadzilebobebis karebi gaixneba shechorobashi. Upromete kurtxebis karebi gaixneba shechorobashi. Tomtsa amas gamoçovebi ekneba, magram tu isev gaagdzileb mashi darchenas. Tu isev misi sitqobi darcheba shenshi. Es kidev mets gaxsnis, kidev akhals gaxsnis, kidev mets moitans. Ghmertis shesadzilebobebs shezghudvebi ara aks. Arts arts erti adamianis chorobashi, eklesiis chorobashi. La cărgi i-i kne boda zhuri pasunorom, qvelani ertat, ert sulovani vigot, Kriste Iesoshi. Ert sulovani vigot, eklesii schorebashi. Ert sulovani vigot, lotzvebshi. Ert sulovani vigot, marhvebshi. Ert sulovani vigot, qvela pershi. Rats eklesiashia, rats eklesiashi khdeba, rats eklesiashi tskhatdeba. Ra kargi ikneba, rom es qvelastvis iqos da qvela amas tavis tavze pasughisgeblobis gznobit iqebdes. Ra kargi ikneba, rotsa ragatsa itkmeba, rotsa ragatsa tskhatdeba. Mets vambobde da shen sambobde. Radgan es eklesiashia, es Kriste Iesoshia, da es chemtvis aris, da es shentvis aris. Ra kargi ikneba zvirfason rom ertmanetze ar vdebdet tvirts. Ra kargi ikneba mkholot ramdenemi adamiani arinatsilebdes raime tvirts. Ra kargi ikneba rom qvela udgebodet Kristes tvirts da qvela vatarebdet Kristes tvirts. Ra kargi ikneba qvelani urchebodet mis sitqvashi da mis sitqva chvenshi urchebodes. Ra kargi ikneba Kristes stavlebashi urchebodet rogorc misgan gvisavlia. Ratom aris kholme rom me dasasrulisken mivdivar da shemdgom chven ziarebas gvaqs. Ratom aris rom ver vigonebt. Ratom aris rom ar gvesmis. Ratom aris rom ver vchebit. Ratom aris rom ver vivsebit. Ratom aris rom qovel akharkrebaze khelakhla modi ase vtkvat shenteba gvchirdeba. Dakokva gvchirdeba. Svisi dakhmareba gvchirdeba. Ratom aris rom es meordeba qviridan qviramde tvidan tvemde msakhurebebze tu marqvebis dgheebze. Ratom aris rom ver vchebit. Chven unda vishromot chvens gulze. Chven unda vimushavot chvens gulze. ჩვენ მხოლოდ მქადაგებლებს არ უნდა ვრთავდეთ ამის უფლებას, რომ როცა კვირას მოვალთ მსახურებაზე, მსახურებმა აგვანთონ თავიანთი სიტყვით, თუ ლოცვით. ჩვენ დარჩენილი კვირის განმავლობაში ჩვენ უნდა მუშაობდეთ ჩვენს გულზე. იესომ თქვა, გულიდან გამოდის ყველაფერი. ადამიანს ის არ აბიძურებს, რა სჭამს და რა სვავს. Adamians isabinzurebs rats misi gulidan gamodes. Raton ver vismet, raton ver shekhseneba, raton gvchirdeba, raton ar gvaghsos, raton ver vigonebt. Ar mushaobt sakutar gulze. Ar mushaobt sakutar tavze. Mishvebuli gvaghs chveni guli, mishvebuli gvaghs chveni fikrebi. Disciplinas ar uzevt sakutar azrebs. Disciplinas ar uzevt sakutar fikrebs. Ar vakvirdebit, ra azrebi modian, ra fikrebi modian, ra survilebi modian. Ar vakvirdebit, ra gamodis chveni bagidan, ra sitqvebi gamodis. Tquili gamodis, martali gamodis, qvirili gamodis, risqva gamodis, tamdapali pas. Ar vakvirdebit, ar mushaobt sakutar tavze. Tsutnas ar uzevt gulebs. Da guli isureba binzurdeba. Ver funkcionirebs ise
როგორც საჭირო არის. ჩვენ რომ ჩვენ თავზე ვიღებდეთ პასუხისგებლობას და ვალდებულებას, მოისმინეთ ღმერთის სიტყვა. ვილოცეთ, ავივსეთ, ვიკურთხეთ, წავედით და ახლა ცხოვრებას კი არ უშვებთ და მიშვებული ცხოვრებით კი არ ცხოვრობთ. არა, აქედან წასულები, ორშაბათი დღიდანვე, უკვე ვემზადებით ახალი მსახურებისთვის. კურთხევა აქ, რომელიც მოდის, არავის დამსახურება არ არის, ზვირფასნო. კურთხევა არც გუნდის დამსახურება, არც ადამიანის დამსახურება. ეს კურთხევა და ეს სული იმ ადამიანების დამსახურებაა, რომელიც კვირამდე ორშაბათიდან დაწყებული ღვთის მოშიშობაში ცხოვრობს, რომელიც ლოცვაში ცხოვრობს, რომელიც ღმერთს არ ივიწყებს, რომელსაც ახსოვს ნათქვამი კათედრიდან, გამოცხადებული მწყემსიდან, თუ მოსული SMS-იდან, რომელიც ეკლესიის გულისემით თუ მაჯისემით ცხოვრობს, რომელიც თავის გულს არ უშვებს ყველაფერზე, თავის ფიქრებს არ უშვებს ყველაფერზე, რომელიც მწყემსავს ღმერთის სიტყვით თავის გულს, მწყემსავს თავის აზრებს ღმერთის სულით, რომელიც ლოცულობს, რომელიც შუამდგომლობს, რომელიც ელოდება კვირა დღეს, წყურვალი მოდის, მშიერი მოდის, მოლოდინში მოდის, ვიღაცას უმოწმებს, ვიღაცას უზიარებს, მარხულობს. ეს კურთხევა ამ ადამიანების ხარჯზე მოდის. და თუ ამის გაკეთება შეუძლია 30-ს, 40-ს, 100-ს, რამდენს გააკეთებდა 500-ი, რამდენს გააკეთებდა 600-ი, რამდენს გააკეთებდა 700-ი, რამდენს გააკეთებდა 1000-ი, უფრო მეც, თუ ყველა საკუთარ გულზე იშრომებდა, საკუთარ აზრებზე იშრომებდა. კიდევ რატომ ვერ ვაკეთებთ, რატომ ვერ გვიხდება ეს? იმიტომ რომ ადამიანის ნათქვამს უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევთ ვიდრე ღმერთის სიტყვას. ადამიანის ნათქვამი უფრო ავტორიტეტული არის ვიდრე ღმერთის სიტყვა. მე მისი თქმა არ მინდა რომ გაუგუნარნი ვიყოთ თუნდაც ადამიანების მიმართ. მე მისი თქმა მინდა რომ ღმერთს უფრო მეტად უნდა ვემორჩილებოდეთ ვიდრე ადამიანს. ღმერთის სიტყვა და ღმერთის ნათქვამი უფრო ავტორიტეტი და უფრო მნიშვნელოვანი უნდა იყოს ვიდრე ადამიანისა. ადამიანები გმოძღვრავენ, ყველა მხრიდან გმოძღვრავენ. მაგრამ როგორც საგალობელში იყო, წეღან საბა და გუნდი გალობდა ამას, ვის სიტყვას დავიჯერებ, ვის სიტყვას მოუსმენ. და კიდევ ერთი მიზეზი, რატომ ჭირდება გამუდმებით სხვისი დახმარება და მუშაობა? იმიტომ რომ საკუთარ გაგებაზე, საკუთარ გრძნობაზე, საკუთარ გამოცდილებაზე უფრო ვარ მინდობილი ვიდრე ღმერთზე. როგორც მე მიმართება ხოლმე ხანდახან. ცუდი არ არის კარგი გამოცდილება. ცუდი არ არის გონიერება და სიბძნე, რაც ცხოვრებაში მოდის. მაგრამ უმაღლესი სიბძნე ღმერთი არის და უმაღლესი ავტორიტეტი ღმერთის სიტყვა არის. არის ეს გარკვეული მიზეზები, რაც ასუსტებს ჩვენს გულს და ჩვენს დარჩენას ღმერთთან. და არის ეს საკითხები, თუ ამ ყველაფერ ამაზე ჩვენ საკუთარ თავზე თუ არ ვიმუშავეთ, თუ საკუთარ თავს დისციპლინა არ გაუწიეთ, თუ საკუთარ გულებზე არ ვიმუშავებთ, მთელი ცხოვრება სხვის იმედზე ვიქნებით, სხვის ხარჯზე ვიქნებით. მე მინდა შეგახსენოთ, რომ იესო ამ სიტყვებს მოწაფეებს ელაპარაკებოდა და ნაყოფიერებისთვის ელაპარაკებოდა. და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ღმერთი თვითონ ჩვენთაგანს როგორც მოწაფეებს ისევ ხედავს. ქრისტიანობა და მოწაფეობა არასდროს არ ყოფილა გაყოფილი ერთმანეთისგან. ქრისტეს მიმდევრებს ეწოდათ პირველად ქრისტიანები. ქრისტეს მიმდევრები, ქრისტეს მოწაფეები და ქრისტიანები სინონიმები არიან ახალი აღთქმის გაგებით და აზროვნებით. ჩვენ არ გვიყურებს ღმერთი ვიღაცას მქადაგებლად და ვიღაცას მრევლად. ღმერთი ყველას გვიყურებს გადაჩენილ ხალხად და შემდგომ მის მოწაფეებად
და შესაბამისად ყველა ჩვენთაგანს გვევალება ვიზრუნოთ რომ ღმერთი უფრო მეტად განვადიდოთ, მისი მოწაფეები ვიყოთ და ყველაფერი ამის გასაღები მასთან დარჩენაში არის. მის სიტყვაში დარჩენაში არის და მისი სიტყვების გაგონებაში არის. როგორ მდგომარეობაშიც არ უნდა იყო, მე მინდა გითხრა. ღმერთის მაძ და სიყვალოს შენში მუშაობა არ დაუმთავრებია. შეიძლება სხვადასხვა აზრები მოგდეს. შეიძლება ფიქრობ კიდევაც, დამთავრდა შენი ცხოვრება, დამთავრდა შენი ჯანმრთელობა, დამთავრდა შენი მსახურება, აღარ გექნება წინსვლა, აღარ გექნება განვითარება. დამიჯერე ესა შმაკის ტყუილი არის. ბევრჯერ მეგონა რომ დამთავრდა რაღაცა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ ყოველი დამთავრების დროს როცა მეგონა ახალი წამოწყება იწყებოდა, ახალი შესაძლებლობები იწყებოდა და ეს სულ ყველაფერი მაშინ ხდებოდა, როდესაც დამთავრებულ მდგომარეობაში ეში მაქს არას ვეუნებოდი და ღმერთს ხოს ვეუნებოდი, ისევ ღმერთისკენ ვისწრაფოდი, ისევ მის სიტყვაში ვბრუნდებოდი, ისევ მისი ხმა და მისი გაგონება მაინტერესდებოდა. ცხოვრება გრძელდება და თუ ცხოვრება გრძელდება, მაშინ შენი შესაძლებლობებიც ჯერ კიდევ წინ არის. დიდება იესოს. კარგით, მე ამით მინდა დავამთავრო საუბარი. ეს საუბარი ეკლესიისთვის იყო და არის და ჩვენ ყველანი ამის ნაწილი ვართ. და თუ ჩვენ, თქვენ, მე ყველანი ამას ჩვენ თავზე ისე მივიღებთ, როგორც უფლისგან და ვიშრომებთ, ჩვენ დიდი და კურთხეული დღეები გველოდება წინ. ეს არ არის დამოკიდებული 1 კაცზე, 10 კაცზე, 30 კაცზე. ეს არის დამოკიდებული მთელ ეკლესიაზე. იმიტომ რომ ეკლესია არის ქრისტეს სხეული. და ყველა ის, ვინც ეზიარება, ყველა ის ნაწილი არის ეკლესიის და თითოეულ მათგანზე დევს ეს პასუხისგებლობა. თითოეულ ჩვენთაგანზე დევს ეს პასუხისგებლობა. რაც უფრო მალე მივიღებთ, გავითავისებთ და ავიღებთ საკუთარ თავზე, მით უფრო კარგი იქნება ჩვენთვისაც, ეკლესიისთვისაც, ქალაქისთვისაც და ერისთვისაც. და ეუფალმა გვაკურთხოს თითოეული ჩვენთაგანი,